როგორია მკურნალობა თვითიზოლაციაში, რა ჯდება და რამდენად რთულია საკუთარი ძალებით ვირუსთან გამკლავება. ახალი კორონავირუსით ინფიცირებულთა დასახმარებლად იმერეთში კოლ-ცენტრი ფუნქციონირებს, როგორ მუშაობს და როგორ ეხმარებიან ოპერატორები ინფიცირებულებს. როგორი ეპიდვითარებაა ესპანეთში და როგორ უმკლავდებიან გამოწვევებს ქართველები. რატომ უნდა აშენდეს ნამოხვან ჰესი, რას მოუტანს ის რეგიონსა და ქვეყანას და როგორ აფასებს მოქალაქეების პროტესტს გიორგი აბრამიშვილი. მთავარი სპეციალური გამოშვების კითხვებს 19 საათზე საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი პასუხობს. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს საინფორმაციო პროგრამა მთავარი სპეციალური გამოშვება. მე ჟურნალისტი თამუნა გვილავა მთავარის გუნდთან ერთად დღის სიახლეებს გაგაცნობთ. საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით 28 ნოემბრიდან ისევე როგორც ყველა დიდ ქალაქში ქუთაისშიც შეზღუდვები წესდება. იკრძალება გადაადგილება საღამოს 21 საათიდან დილის 5 საათამდე. ქალაქში მუნიციპალური ტრანსპორტის გადაადგილება იზღუდება. მუშაობას აგრძელებენ მხოლოდ ტაქსები. მუშაობას წყვეტენ ღია და დახურული ტიპის ბაზრობები. ფუნქციონირებას აგრძელებენ მხოლოდ აგრარული ბაზრები. სკოლებში, უმაღლეს სასწავლებლებში და პროფესიულ სასწავლებლებში სწავლა გაგრძელდება კვლავ ონლაინ რეჟიმში. შეზღუდვა არ შეეხება სამედიცინო საგანმანათლებლო პროგრამებს. კერძო და საბავშვო ბაღები, დაწესებულებები აჩერებენ მუშაობას. ასევე დისტანციურ რეჟიმში მუშაობას განაგრძობენ რესტორნები, კაფე-ბარები და სავაჭრო ობიექტები. გარდა სურსათის, ცხოველების, საკვების, აფთიაქების, საყოფაცხოვრებო ქიმიისა და ჰიგიენური მაღაზიების, პრესის ჯიხურების, საცხობებისა და საკონდიტროებისა. საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით 6 თვის განმავლობაში აღდგება თვით დასაქმებულთა 300 ლარიანი დახმარების პროგრამა. სახელმწიფოს დახმარებით თვის დასაქმებულთათვის შესაძლებელი იქნება სესხის გადავადება. ასევე მთავრობის გადაწყვეტილებით სოციალურად დაუცველები და ოჯახები, რომლებსაც 3 ან მეტი 16 წლამდე ასაკი შვილები ჰყავთ, ყოველთვიურად 6 თვის განმავლობაში 100 ლარის ოდენობით დახმარებას მიიღებენ. გაგრძელდება კომპანიებისათვის საშემოსავლო გადასახადის სუბსიდირება. ტურიზმის სექტორი სრულად გათავისუფლდება ქონების გადასახადისაგან. დახმარებას მიიღებენ სარესტორნო ბიზნესში დასაქმებულები. შეიზღუდება საახალწლოდ 24 დეკემბრიდან 2 იანვრის პერიოდში არ იმოქმედებს შეზღუდვები. 3 იანვრიდან კი კვლავ განახლდება. დღეს მდგომარეობით ბოლო 24 საათის განმავლობაში გამოვლენილი ვირუსით ინფიცირების 3801 ახალი დადასტურებული შემთხვევიდან იმერეთში 793 შემთხვევა დაფიქსირდა. ამის შესახებ უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოსთან არსებული საოპერაციო შტაბის უფროსის მოადგილე ბერდია სიჭინავა მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. ამ ეტაპზე იმერეთის საავადმყოფოებში 1215 ადამიანი გადის მკურნალობას. მათ შორის მძიმე პაციენტია 219. ხელოვნური სუნთქვის აპარატზე იმყოფება 42 ადამიანი. იმერეთის COVID სასტუმროებში მოთავსებულია 265, საკარანტინე სივრცეში კი 33 ადამიანი. თვით იზოლაციაში იმყოფება 4782 პირი. როგორც ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში აცხადებენ, მათთან 2 პაციენტი გარდაიცვალა, 81 წლის მამაკაცი და 78 წლის ქალი. პაციენტების მდგომარეობა კლინიკაში შეყვანისთანავე მძიმე იყო. ქუთაისში ასევე გვაქვს სასიხარულო ამბავი. COVID-19 101 წლის ქალმა დაამარცხა. ის საეკლესიო საავადმყოფოდან ხვალ ან ზეგ გაეწერება. ბოლო 24 საათში 793 ახალი შემთხვევა დაგვიფიქსირდა მთლიანად იმერეთში. რა თქმა უნდა, მატება გვაქვს არა მარტო ქუთაისში, არამედ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში. თუმცა დიდი წილი ამ 793-დან მაინც კვლავ ქუთაისზე მოდის. კლინიკებში რა თქმა უნდა, რიგ შემთხვევაში გვაქვს ხოლმე დაყოვნება, თუმცა ფაქტიურად შემიძლია თქვა, რომ
ყველა ადამიანი, ვინც საჭიროებს კლინიკაში მოთავსებას, დროულად ხდება მისი განთავსება კლინიკაში. ტესტებს უკეთებთ ფაქტიურად ყველა იმ ადამიანს, ვისაც ამის საჭიროება აქვს, ეს შეიძლება იყოს PCR ტესტი, შეიძლება იყოს ანტიგენით. ასე რომ ის რომ რომელიმე ადამიანი, რომელსაც აქვს სიმპტომი და დაგვჭირს ტესტების გარეშე, ესეთი პიროვნებები არ გვყავს იმერეთში და არც გვეყოლება. ბოლო 24 საათში კლინიკაში გარდაიცვალა ორი პაციენტი, 78 წლის და 91 წლის ორი პაციენტი, რომლებსაც ჰქონდათ თანხლები ქრონიკული დაავადებები, კლინიკაში ჩატარდა ყველა შესაბამისი ღონისძიება, რეანიმაციული, თუმცა სამწუხაროდ პაციენტების გადარჩენა ვერ მოხერხდა. ამ ეტაპზე კლინიკაში ადგილები არ გვაქვს. ამ ეტაპზე კლინიკაში გვყავს 80 პაციენტი, მათ შორის 3 არის კრიტიკულად მძიმე, 16 პაციენტი არის მძიმე. გვყავს ასევე საშუალო სიმძიმის პაციენტები, მათ შორის არასრულწლოვნები, რომელთა ჯანმრთელობის მდგომარეობაც ამ ეტაპზე სტაბილურია, გამოხატულია სხვადასხვა სიმპტომებით. ქუთაისში საცხოვრებელ სახლში ხანძარი გაჩნდა. შემთხვევა გუშინ ნინოშვილის ქუჩაზე მოხდა. გავრცელებული ინფორმაციით სავარაუდოდ ცეცხლის სახლში სხვენზე გაჩნდა. არსებული ინფორმაციით ხანძრის გამომწვევი მიზეზი მოკლე ჩართვაა. ოჯახის ერთ-ერთმა წევრმა სახეზე და ზედაკიდურებზე დამწვრობა მიიღო. ადგილზე 6 სახანძრო სამაშველო ჯგუფი იყო მობილიზებული. დამწვარია დაახლოებით 100 კვადრატული მეტრის ფართობი. როგორ და ვისი რეკომენდაციებით მკურნალობენ თვითიზოლაციაში მყოფი მოქალაქეები? რა უჯდებათ სახლში მკურნალობა და რა სახსრებით ახერხებენ COVID-თან ბრძოლას? მეგატივის ჟურნალისტი იმ ადამიანებს ესაუბრა, რომლებმაც COVID-19 სახლის პირობებში დაამარცხეს. მათი განცხადებით თვითიზოლაციაში ყოფნის პერიოდში და ასევე გამოჯანმრთელების შემდგომ ჩატარებული კვლევები საკმაოდ დიდ ხარჯებთანაა დაკავშირებული. სვლად ნახეთ მასალა. საქართველოში ახალი კორონავირუსი მძვინვარებს. მოქალაქეების ნაწილი, ინფიცირებული მოქალაქეების ნაწილი მკურნალობას სახლში გადის. რა უჯდებათ და რამდენად რთულია საკუთარი ხარჯებით ვირუსთან გამკლავება? ამ საკითხით მეგატივი დაინტერესდა. ჩვენ რამდენიმე თვითიზოლაცია გამოვლილი ადამიანი ჩავწერეთ, რომლებმაც საკუთარი ძალებითა და სახსრებით შეძლეს COVID-ის დამარცხება. სიცხე საათან რაღაც ისე ვგნობდი თავს, ცოტა დაღლელი რომ ხარ, ძალიან ნამუშევარებს და ერთ-ერთ კერძო ფირმას მიმართე ტესტის გასაკეთებლად და მეორე დღეს დამიდასტურდა, რომ დამირეკეს, რომ აქვს დადებითი, გამომკითხა სიმპტომები და მითხრა, რომ კარგი იქნება თუ გადახვალ სტაციონარში, რადგან მე თავითვე უარი თქვი, იმიტომ რომ რაღაც პირობები მაქვს სახლში. და მქონდა სურვილი მაინდა-მაინც დამეკავებია. საწოლი რომელიც შეიძლება ვიღაცას ჩემზე უფრო გირდებოდა იმ დროს 150 ლარი გადავიხადე თავიდან ტესტში. შემდეგ მე მაინც ჩემი ძმისა და მეგობრების თხოვნით სისხლის ანალიზი ავიღე და დედასაც ჩაუტარე ტესტი რამე ეს სახში მოვიდნენ და დედას სისხლით დაუღეს ტესტი და 100 ლარამდე და მე მგონია ყველაფერი ორივე ერთად მთლიანი სისხლის ანალიზები და სადღაც ვარცდები 200 ლარამდე ფილტრების. წავედი ლაბორატორიაში და ტესტები ის ეტაპია, რომ ძალიან დიდი ნაკადი დაიწყო ინფიცირებულების და ტესტები აღარ არსებობდა ფიზიკურად და დღეს 4 დღის ტესტების ჩაუბარებელია ამ ბაზე არ აქვს გაკეთებას, გარეკეს სწრაფად 112-ში. თავი 112-ში მთელი ოჯახი აგვიყვანეს აღროს ბაზე. რა თქმა უნდა, უკვე როდესაც მივხვდით, რომ თან კონტაქტი ოჯახიც რაღაც დანაზოგი ხდება და სრულიად მობილიზებულები ავიკეტეთ, ასე ვთქვათ, თუმცა ოჯახის ახლობლებით გვეხმიანებოდნენ მუდმივად დახმარებას ეს იქნება პროდუქტები მედიკამენტების. მედიკამენტები, საკვები, ანალიზები, ამ ყველაფერში ისინი თავიანთ დანაზოგსა და ხელფასს იყენებდნენ. მათივე თქმით, ყველას არ აქვს იმის საშუალება, რომ თვითიზოლაციაში ყოფნისას ამ ხარჯებს გაწვდეს. ნუ სამწუხაროდ თუ როგორც არის, ყველა შეიძლება ასეთი პირობა არ ქონდეს. ხო, ამიტომ მე ავიც ძალიან მიჭირს ადამიანების განსჯავროს, ახლა მარტო თუ ხარ სახში დაუშვათ ან მახუცი ხავს, ახლა მე და ჩემი ვარ. მე რომ მეგობრები ან და გოგლები რომლებიც მუდმივად ეხმარებოდნენ, ნუ
ზედასიარული ნაკლებად შეუძლია. ელეფანტურებული გამختარი ხარ. ხო, გარეთ გასული ხარ, იმიტომ რომ დამალი საკვები 1000 რამე ჭირდება ადამიანს. ასე რომ მე ვერავის ვერ დავზრახავ იმის გამო თუ ის მიუხედავად თვითიზოლაციისა, გარეთ გავიდა, იმიტომ რომ არ ვიცი ხა 1000 რამე შეიძლება ადამიანს პრობლემა კონდეს. არნაირად გამარჯვებიათ განმეორებით უბრალოდ 14 დღის შემდეგ ვიტყვით რომ აღარა ვარ საზოგადოებაში და შეგვიძლია გარეთ გავიდე. სამგომ უკვე არა COVID ოჯახის ექიმმა, არამედ ჩვენმა ოჯახის ექიმმა რომელიც შემსწრებს პირადად გვიწდა გარეთ საერთო ანალიზი ბედიმერი რომ შეგვემოწმებინა თუ არა სისტემი რამე ცვლილება და ასევე იყო თქვა ყოველთვის დროს ეს განაცხადი შემთხვევაა. ერთადერთი ეს და ისიც ჩაკეთებით გავიკეთეთ, იმიტომ რომ სახელმწიფო ამ ანალიზებს არ აქვს. ერთი თვე გავიდა და დღემდე მასენებს თავს სიმპტომები, ეს არის ტკივილი გულის არეში და უხაერობა. და იმდენად სხვათა ვამშვიდები ამ ფიზიკით, რომ ეს არის ფსიქოლოგიური ომი, ნერვების ომი, აბანვენი ციტასის შემდეგ და ოტივებს რასაც ვარიობდი, მაინც კონკრეტული აღმოჩნდა ფსიქოლოგიურად ჩემთვის, იმიტომ რომ ერთი თვე გავიდა და დღემდე ვებდი სიმპტომებს. ერთი კვირის წინ ძალიან შემაწუხა ამ სიმპტომებმა და ერთ-ერთ კლინიკაში ჩემი ხარჯებით გადავიღე კომპიუტერული ტომოგრაფია, იმიტომ რომ ისე უხაერობა მქონდა, მაგრამ საბედნიეროდ არაფერი არ აღმოჩნდა და ეს იყო უბრალოდ სიმპტომები. ხარჯებს რაც შეეხება, მე როგორც ვიცი და ექიმმაც ამიხსნა, სახელმწიფო იმ შემთხვევაში აფინანსებს ამ ყველაფერს, თუ სასწრაფოს გამოძახების შედეგად მოხდა პაციენტის გადაყვანა და დამძიმდა პაციენტი, ხოლო მე ეს ყველაფერი ჩემი ინიციატივით და უკვე გამოჯანმრთელებულმა გადაწყვეტი, ასე რომ რა თქმა უნდა ხარჯები მე დავყავ. გართულებული ეპიდვითარების გამო ქვეყანაში დამატებითი მკაცრი რეგულაციები წესდება. ამის ფონზე უმუშევრად დარჩენილი მოქალაქეები რამდენად შეძლებენ თავიანთი სახსრებით გაუმკლავდნენ ვირუსს, ეს ჯერ კიდევ საკითხავია. კორონავირუსის წინააღმდეგ საბრძოლველად იმერეთში საინფორმაციო კოლ-ცენტრი შეიქმნა, რომლის მიზანი იმერეთის მასშტაბით მცხოვრები მოსახლეობის ინფორმირებაა. დაწესებულ რეგულაციებსა და მიმდინარე ეპიდვითარების შესახებ, ასევე ინფიცირებულებისათვის შესაბამისი სერვისებისა და დახმარების გაწევა. კოლ-ცენტრის მუშაობა ეფექტურია და მნიშვნელოვან როლს ასრულებს პანდემიასთან ბრძოლაში. ყველანაირად ვცდილობთ ინფიცირებულები დავაკვალიანოთ და თუ საჭიროა ვუზრუნველყოთ მათი სტაციონარშიც მოთავშება. მოქალაქეებს ჩვენთან დაკავშირება 144 საშუალებით შეუძლიათ, საიდანაც მოხდება იმერეთში ჩვენს ოპერატორებთან გადმომისამართება, განაცხადა ქუთაისის ვიცე-მერმა ირაკლი ქარქაშაძე. იმერეთში საინფორმაციო ცენტრის, ეგრეთ კოლ-ცენტრის ფორმირება დავიწყეთ 18 სექტემბრიდან, როდესაც შევატყვეთ, რომ უკვე მატება იგრძნობოდა ინფიცირებულების. დღესდღეობით დასაქმებული არის 24 სტუდენტი სამედიცინო ფაკულტეტის, სხვადასხვა კურსდამთავრებულებიც არიან მათ შორის. შესაბამისად, ჩვენ ძირითადი ფუნქცია და მოვალეობა არის ის, რომ ინფიცირებულებს გაუწიოთ ყველა დახმარება და სერვისის, რაც მათ ესაჭიროებათ და მოუგვაროთ პრობლემები. იგულისხმება აქ მათი კლინიკაში განთავსება, ინფორმირება, კონტაქტების მოძიება, საგარანტინო სივრცეებში განთავსება და კვლევების ჩატარება. შესაბამისად, ვცდილობთ, რომ ის რთული ყოფა, რაც დღეს არსებობს და ესაჭიროებები ყველა მოვიცვათ მაქსიმალურად. ზარი ჩვენთან მოქალაქეებს შეუძლიათ დაკავშირება 154-ის საშუალებით, როდესაც ისინი გადმოერთვებიან იმერეთში, ხდებიან ჩვენს ოპერატორებთან, შესაბამისად შემდეგ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად დავეხმაროთ მათ პრობლემის მოგვარებაში. რა ხდება სხვა ქვეყნებში, როგორია COVID სიტუაცია და როგორ ცხოვრობენ პანდემიის პირობებში საქართველოს მოქალაქეები? მეგატივი დაინტერესდა, როგორი ვითარებაა ესპანეთში და რა რეგულაციებია დაწესებული და როგორ ახერხებენ იქ მცხოვრები ქართველები თავის რჩენას. ჩვენ გრიგოლ ამირანაშვილს ვესაუბრეთ, რომელიც ამჟამად ბარსელონაში ცხოვრობს. მისი თქმით, ესპანეთში 10 საათიდან დილის 5 საათამდე გადაადგილება კვლავ იზღუდება, თუმცა ქვეყნის მასშტაბით უკვე გაიხსნა კაფე-ბარები და ეტაპობრივად შეზღუდებებიც მცირდება. შეზღუდვებს რაც შეეხება 10 საათის მერია შეზღუდვები დილის 6 საათამდე
სხვა ქალაქებში გადასვლა არ შეგვიძლია და ყველაფერი დაკეტილია საერთოდ. და რაც შეეხება რამე რაც ფიქსორირებს, ყველაფერი იკეტება 10 საათს 9-ზე. და 10-დან დილის 6 საათამდე ყველაფერი შესრულა. ბარების ეხა გაიხსნა. ორშაბათს გაიხსნა ბარები, ერთი თვე უკვე დაკეტილი იყო და ესეც პროტესტი გამოგახსნეს, იმიტომ რომ ხალხმა გამოხადა ძალიან დიდი პროტესტი, რომ ესპანეთში პირბადეს ქუჩაში არ მოიხსნია უკვე თებერვლისმერი პირბადები არ აქვს და უყურებელია ბევრი, იმიტომ რომ ბევრმა სამუშაო დაკარგა რა ამ კორონას გამო. ბევრი მუშაობდა, ემიგრანტი რომელსაც საბუთები არ აქვს, ვისაც საბუთები აქვს, ისინი კიდევ ურიცხავენ ხელხა სახელმწიფო ფარჯებზე არიან და კონტრაქტები ვისაც ჰქონდა სახშიც რომ მიზიან ხებას იღებენ, მაგრამ ვინც უსაბუთო და ყველა სამუშაო დაკარგა, თითქმის 70% მინიმუმ სამუშაო დაკარგა. და ხომ არ ფიქრობენ უკან დაბრუნებას, ან თუ რამდენად არის ამის საშუალება და შესაძლებლობა? დაბრუნებასაც ფიქრობენ, ბევრი წამოვიდა კიდევაც, იმიტომ რომ აი როგორი სიტუაცია იცი, აქაც ვერ მუშაობენ და ვერაფერს აკეთებენ, ისევ საქართველოში ყოფნა ურჩევნიათ, მაგრამ ბევრი არ მოდის და მაინც აქ ყოფნას ამჯობინებენ, რაღაც დახმარებებია, რაღაც აქვს და საინფორმაციო პროგრამა მთავარი სპეციალურ გამოშვებას სტუმართან ერთად განვაგრძობთ. რატომ ფერხდება საქართველოში გენერაციის ობიექტების განვითარება, მშენებლობა და მოიმატებს თუ არა ელექტროენერგიის საფასური. მთავარი სპეციალური გამოშვების კითხვებს დისტანციურად განახლებადი ენერგიის ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი გიორგი აბრამიშვილი პასუხობს. მოგესალმებით ბატონო გიორგი და მადლობა რომ გვერთვებით. მოგესალმებით, მადლობა შესაძლებლობისთვის. ბატონო გიორგი, დარგის სპეციალისტებმა ელექტროენერგიის საფასურის გაზრდაზე დაიწყეს საუბარი. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ ცემეკი ახალი ტარიფების დადგენისას გაზრდის ელექტროენერგიის საფასურს? დიახ, სამწუხაროდ ალბათ მოსალოდნელი იქნება გარკვეული ზრდა. მოგეხსენებათ ხა გარდა ყველაფრისა და გარდა იმ პრობლემისა, რასაც თქვენ აღნიშნავთ, რომ საკუთარი გენერაციის ობიექტებს ვერ ვანვითარებთ, აქედან გამომდინარე ჩვენ იმპორტზე დამოკიდებულება იზრდება. რაც შესაბამისად, რა თქმა უნდა, საშუალო შეწონილ ფასს საბოლოო ჯამში ზრდის. მეორე არის, რა თქმა უნდა, ასევე ლარის კურსის ვარდნა. ანუ თქვენ მოგეხსენებათ, ეხლა ეს ბოლო 3 წელი იყო, ანუ 3 წელიწადში ერთხელ აქვს სემეხს მარეგულირებას ამის გადახედის ფასების გადახედის ვალდებულება და ამ 3 წელიწადში ალბათ არც ერთი სხვა პროდუქტს ვერ დამისახელებთ, რომელიც ფასში არ გაიზარდა ლარში. შესაბამისად, დიდი ალბათობით გარკვეული ფასების და მოსალოდნელი იქნება, თუმცა მეორე მხრივ ალბათ სავარაუდოა, რომ სახელმწიფო ასე ვთქვათ, გარკვეული სუბსიდირების ინსტრუმენტებსაც გამოიყენებს მოწყვლადის ჯგუფების მიმართ. მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ასე ვთქვათ, სამართლიანი ფასი უნდა ჩამოყალიბდეს ელექტროენერგიის და ნუ ყოველთვის გასაგები უნდა იყოს რა არის ელექტროენერგიის ღირებულება და თუ რატომ და საიდან წარმოიშობა ეს ფასი. და ზუსტად ეს მთელი ეს პროტესტებიც, ანუ ერთის მხრივ ვთქვათ, გავაპროტესტოთ, რომ საკუთარი განახლებადი ენერგიების ასე ვთქვათ, რესურსები არ გამოვიყენოთ და მეორე მხრივ ასე ვთქვათ, პროტესტი კონდეს იმის მიმართ, რომ ფასი ძვირდება ვინაიდან სხვის იმპორტირებულ ელექტროენერგიას ხმარობთ. ბატონო, როგორ შეიძლება შემცირდეს ქვეყნის ენერგოდამოკიდებულების მაჩვენებელი? აი, სხვაზე რომ ვარ ვიყოთ დამოკიდებული, რა არის ამისთვის საჭირო? მხოლოდ ახალი ხესების მშენებლობა თუ არსებული გენერაციის ობიექტების განვითარებაც? იცით რა თქმა უნდა, ხა არსებული გენერაციის ობიექტების ოპტიმიზაცია, რა თქმა უნდა, დასურველია და რაღაც გარკვეულ ნაწილს შემატებს ჩვენ გენერაციას, მაგრამ ეს დამერწმუნეთ იქნება ზღვაში წვეთი. ანუ ის რომ ხა თქვენ ასევე რაღაც გადაცემებში სულ ისმენთ ხოლმე ამას და მუსირებს ის აზრი, რომ თქვა ადგილობრივი ეს არსებული უბრალოდ გენერაციის ობიექტების ოპტიმიზირება რაღაცა ასე ვთქვათ რადიკალურ სურათს შეცვლის, რაც სამწუხაროდ არ არის სიმართლე. მეორე მხრივ პრობლემა აქ იმაშია, რომ ეხა იმდენად კრიზისულ სიტუაციაში ვართ. ძველი გენერაციის ობიექტები, ეს არის ასე ვთქვათ იაფიანი ელექტროენერგიის წყარო. ანუ ესე ვთქვათ საბჭოთა პერიოდში აშენებული, რომელსაც საკუთარი ესე ვთქვათ ინვესტიცია უკვე ამოღებულია და მათი გაჩერება ეხა თუნდაც სარეაბილიტაციო და რემონტზე ასევე მოკლევადი ამ პერიოდში, რა თქმა უნდა, მაგრამ ფასზე სერიოზულ გავლენას იქონიებს. აქედან გამომდინარე და საბოლოო ჯამში ის ამონაგები, რომელიც შეიძლება თქვათ ამ ოპტიმიზაციამ რაღაცა გარკვეული პროცენტი მოგცეს, საკმაოდ მცირედი, მაგრამ რა თქმა უნდა მოგცემს, ვერ შეცვლის ჯამურ სურათს და ამ კრიტიკულ მომენტში ალბათ სავალალო იქნება. ანუ ერთის მხრივ ჩვენ უნდა გქონდეს რაღაც ალტერნატიული იაფიანი რესურსის წყარო და იმას როდესაც გამოვიყენებთ, მერე შეიძლება თქვათ ოპტიმიზაციაზე ასევე ვიფიქროთ.
ბატონო გიორგი, საუბარია ახალი ნამოხვან ხესების კასკადის მშენებლობაზე და ნამოხვან ხესების კასკადის მშენებლობა სოციალური პროტესტი მოხდა. Რამდენად რეალურია იმ ადამიანების შეშფოთების მიზეზი და საფუძველი? აქვთ ამ ადამიანებს რეალურად საფუძველი, რომ ეშინოდეთ ამ ხესის სეისმური ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი დაასახელეს უარის მიზეზად, არის იქ ფლორაზე და ფაუნაზე გავლენა და სხვა უამრავი მიზეზი. საბედნიეროდ ესე ვთქვათ შიშის საფუძველი და ესე ვთქვათ იმ ფატალური რისკების, რომელსაც გარკვეული ჯგუფები აღწერენ ხოლმე და აზვიადებენ, მაგის არანაირი საფუძველი არ არსებობს, განსაკუთრებით სეისმურ ნაწილში, ის რომ ეს დამბა შეიძლება გასკდეს და მთელი ესე ვთქვათ ქუთაისი და დასავლეთ საქართველო წაიღოს. ეხლა ჯერ ერთი მოგახსენებთ, რომ მდინარე რიონზე უკვე არსებობს დაახლოებით 70 წელია 4 საკმაოდ დიდი ჰიდროელექტროსადგური. ანუ ლაჯანურ ჰესი, რომელიც რაღაცა 5 თუ 7 კილომეტრით მაღლა არის ნამახვანზე და ნამახვანის კაშხლიდან, რომელიც სხვათა შორის ესე ვთქვათ არქული ტიპის დამბა არის, რომელიც უფრო სენსიტიური არის ვიდრე ნამახვანის თქვათ გრავიტაციული. ზოგადად ვიძახი ესე ვთქვათ სეისმური პირობების მიმართ, თუმცა რაჭის ესე ვთქვათ ის დიდი მიწისძვრა, რომელიც იყო 90-იანებში, წარმატებით ესე ვთქვათ გადაიარა და ამ შემთხვევაში სხვათა შორის ნამახვანი პირიქით შემარბილებელ როლს ითამაშებს თუ რაგუფაროს და რაღაცა მოვიდა ლაჯანურის ჰიდროელექტროსადგურს, რომელსაც ასევე გამოურიცხავ. იგი გამოურიცხავ იქიდან გამომდინარე, რომ არც ერთი მაგალითი არ არსებობს სოფლიო მასშტაბით, რომ ბეტონის ესე ვთქვათ დამბა დანგრეული იყო ან გამსხდარი. სოფლიოში არც ერთი მაგალითი არ არსებობს, არამედ ჩვენთან და ვით უმეტეს ჩვენ საუბარი გვაქვს ახლა ბევრად უფრო თანამედროვე ტექნოლოგიებზე, ვიდრე გინდათ ლაჯანურში, გინდათ გუმათეში, გინდათ ვარციხეჰეში და გინდათ რიონჰეში. ყველანი რიონის წელზე არის ეს განლაგებული, გამოყენებული იქნა. ანუ ეგრეთ წოდებული RCC ტიპის დამბაზეა საუბარი, მშრალი ბეტონით გაკეთებული და უამრავი მსოფლიო მასშტაბის სპეციალისტი ზედამხედველობის ქვეშ კეთდება, მათ შორის შვეიცარიის ენერგეტიკული ფედერაციის კონკრეტული ზედამხედველობის ქვეშ უნდა აშენდეს და მე ექსპლუატაციაც უნდა გაეწიოს ამ დამბას. აქედან გამომდინარე, ეს შიშები ყოველად არის საფუძვლად და ასმოკლებული და ესე ვთქვათ, ზედაპირული ჩახედულობიდან შედეგი არის ის, რომ თქვათ რაღაცა გარკვეულ შიშებს ბაგებენ. ბატონო გიორგი, მაპატიეთ გაწყვეტინებთ. თუ ასეთი უსაფრთხოა, თქვენ გაქვთ არგუმენტები, რატომ უნდა აშენდეს ეს ჰესი? რატომ არ მიდიან იმ ადამიანებთან, რომლებიც აპროტესტებენ ჰესის მშენებლობას და რატომ არიან ეს ადამიანები ინფორმაციულ ვაკუუმში? რატომ უნდა აშენდეს ან რატომ არ უნდა აშენდეს? რატომ არ ხდება ამ ადამიანებისთვის ვინმეს მისვლა, ვისაც ხელეწიფება ამ თემაზე საუბარი და აქვს ამის კომპეტენცია? ვერ დაგეთანხმებით ამაში, ჩვენ ესე ვთქვათ, ამას წინებზე ნახეთ ერთ-ერთი ვიდეო, სადაც ერთ-ერთი მთავარი პირი, რომელიც აპროტესტებს ახალგაზრდა ბიჭი ამათ, როგორ ეხვეწება ნამახვანის ესე ვთქვათ, ეპატირება ნამახვანის ხელმძღვანელობა, რომ ოფისში დაждდეს მასთან ერთად რამოდენიმე პირი, რამდენიც უნდა წამოიყვანოს და ყველა კითხვებზე პასუხი გაეცემა, მაგრამ ისინი უარს ამბობენ ამაზე, იმიტომ რომ აქ ჩანს, რომ мотиваცია სულ სხვა არის. და მეორე უნდა გვესმოდეს პასუხის. ანუ ჩვენ თუ ვითხოვთ რაღაცა პასუხებს და რაღაც გარკვეულ კვლევებს და სამეცნიერო ესე ვთქვათ ანგარიშებს, ამის საკითხვის უნარიც უნდა გქონდეს. თუ არ გჯერა ზეპირ სიტყვიერი პასუხის, რა თქმა უნდა. არსებობს ესე ვთქვათ, კიდევ ერთხელ მე ვიცი რომ ესე ვთქვათ, ნამახვანის მენეჯმენტი რაც არის, ყველა პასუხზე გასცეს, ყველა კითხვაზე გასცეს პასუხი, თუ ამას ცივილური ფორმა ექნება, სადაც მაგიდასთან დაждდებიან და ესე ვთქვათ, პუნქტებად გაივლიან ყველა იმ შეკითხვებს და არა ესე ვთქვათ, მიტინგის და რაღაცა ესე ვთქვათ, სახალხო მღელვარების სახე ექნება და მეორე არის რომ თუ პროფესიონალები დაждდებიან, მაგის საშუალება არის რომ ყველა ის კვლევა და უამრავი კვლევები არის ატარებული, ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში იყო უამრავი კვლევები ნამახვანს გაკეთებული, მე 2000-იანებში განახდა ეს ესე ვთქვათ კვლევების კეთება და ბოლო კიდევ 7-8 წლის განმავლობაში უამრავი ესე ვთქვათ კომპანია საერთოდ ჯერზე რამდენჯერად ჩატარდა კვლევები, ჰესი მაინც არ აშენდა. ამას სხვა მიზეზები ქონდა, ანუ ჩვენ მე ერთის მხრივ იყო ის რომ ის საბჭოთა პროექტი ზუსტად რომელიც ჰქონდა თქვა საბჭოთა პერიოდში დამტკიცებული იყო და ბოლოს 96 წელს მიიღო მშენებლობის ნებართვა ამ პროექტმა 3 დამბისგან შედგებოდა და ზუსტად სხვათა შორის ჩვენი მენეჯმენტის ესე ვთქვათ პირობებში 2012-დან 14 წლამდე შევცვალეთ და ერთი დამბა მოვაკელით ბოლო ჟონეთის დამბა ვინადან ის არ იყო ესე ვთქვათ ეკონომიკურად და გარემოს დაცვის კუთხით ასე ვთქვათ უფრო მეტ ზეგავლენას ახდენდა ვიდრე ამისგან სარგებელი იყო. აქედან გამომდინარე მოხდა მისი ოპტიმიზაცია
მაშინდელი იტალიური მაშინ ესე ვთქვათ იტალიური კომპანია იყო ჩართული სტუდიო პეტრანჯელი ამაში და ერთი დამბა დაკლება. ანუ ოპტიმიზაცია მიმდინარეობდა ამ პროექტს, ამის თქმა მინდა და შესაბამისად ინვესტორების მოძიებაც მიმდინარეობდა. ხა ეს არ არის პატარა ინვესტიცია და ღვთისმწყალობით მივედით იქამდე და საკმაოდ რთულია ჩვენ ქვეყანაში ესე ვთქვათ 800 მილიონიანი ინვესტიციის მოძიება შეძლო. და ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ჩადო ისეთ ბიზნესში, რომელსაც ამდენი პრობლემები ახლავს და ამდენი რისკები ახლავს და საბოლოო ჯამში საკუთარი კაპიტალის უხუგებაზე 15 და 20 წელი შეიძლება საუბრობდეთ. ანუ თქვენ სხვა ბიზნესებში ამაში გეთანხმებით, ბატონო გიორგი, რისკები, როგორც თქვენ ამბობთ, არის გათვლილი. თუ რისკები გათვლილია და არსებობს გარემოზე ზემოქმედების დასკვნა და ამ დასკვნაში ნორმები დაცულია, მაშინ რა უშლის ხელს ასეთი სოლიდური ინვესტიციის პროექტს რომ აშენდეს? სახელმწიფოს პოზიცია როგორი უნდა იყოს? ჩემის ღმერთწვენი სახელმწიფო პოზიცია შედარებით უფრო მკაცრი უნდა იყოს და თანმიმდევრული. ანუ რას ნიშნავს ეს? თუ მე სახელმწიფომ გავეცი მშენებლობის ნებართვა, გარკვეული პირობებით, ასე თქვა, გადავეცი მიწები იმისათვის, რომ აქ ესე აშენდეს და ჩავთვალე მე რომ ეს არის ჩემი პრიორიტეტი დღეს, იქიდან გამომდინარე, ენერგიულ დამოუკიდებლობა, ფასების და ასე შემდეგ. მაშინ შემდეგ ვიღაცა კერძო პირი თუ აკეთებს შელახვას ან შეფერხებას ამ პროცესის, შესაბამისი პასუხიც უნდა მიიღოს. ანუ რატომ შეიძლება რომ თქვა ერთმა ადამიანმა შეიძლება თქვა კერძო საკუთრება შელახოს და თქვა მივიდეს და თუნდაც ჯვარი დადგას რაღაც გარკვეულ ტერიტორიაზე და თქვა ჩემთვის არ არის იგივე შესაძლებელი რომ წავიდე და თქვა გმირთა მოედანზე ჯვარი დავასვი. ჩემთვისაც იქნება იგივე შესაძლებელი. ანუ ესე თქვა შეჩევითია ხო სამართლები ამ შემთხვევაში. მე ვფიქრობ რომ ყველაფერს თავისი კანონის ფარგლებში თავისი პასუხი უნდა გაეცეს. ანუ არსებობს კანონი, არსებობს ამისი პროცედურები, არსებობს თანმიმდევრულობა ამ ყველაფერში და ამას შესაბამისად სახელმწიფო ცოტათი უფრო კაცრად უნდა აგვარებდეს ამ საკითხებს, როდესაც ასე არის. როდესაც საუბარია იმაზე, რომ ზოგადად სახალხო მღელვარება არსებობს და რაღაც კითხვები უნდა გაეცეს, ასევე მთავრობა უნდა ჩაებას ამ კომუნიკაციაში და ესე ვთქვათ, შუამავლის როლი უნდა ითამაშოს. და ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით მთავრობას გააქტიურება სჭირდება და მნიშვნელოვანია. სხვა შემთხვევაში ეს ინვესტორები უბრალოდ დაიხურავენ გულს და წავლენ და უამრავი ქვეყანაში უამრავი ესე ვთქვათ პოტენციალი არსებობს და პერსპექტივები არსებობს, სადაც შეიძლება ინვესტიციების განხორციელება და სამწუხაროდ დავკარგავთ კიდევ საკმაოდ სტაბილურ და საკმაოდ გამოცდილი კომპანიას, როგორც არის ამ შემთხვევაში, გამოყვანის შემთხვევაში თურქული კომპანია. ბატონო გიორგი, საკმაოდ ცუდი ზამთარი გველის წინ პანდემიური პრობლემები მაქვს მხედველობაში და წლევანდელი ზამთარი როგორი იქნება? პანდემიის გამო მოხმარება ხომ იზრდება ელექტროენერგიის? არა, ვერ დაგეთანხმებით, პანდემიის გამო მოხმარება კლებულობს, იმიტომ რომ ეს ხალხი სახში ხო არის და ხა ეს ამდენი ადამიანი ხო ზედმეტად მოიხმარს ელექტროენერგიას? კი ბატონო, მაგრამ ესე თქვა სამომხმარებლო მოხმარება ბევრად უფრო ნაკლებია ვიდრე საწარმოო მოხმარება. ანუ ის რომ საწარმოები არ მუშაობს, ის რომ სასტუმროები არ მუშაობს, ის რომ რესტორნები არ მუშაობს, ანუ მათი მოხმარება ბევრად უფრო მეტია ვიდრე სახში ანთებული შუქი. ანუ იქ საუბარი გქონდა კონდიციონერებზე, გათბობის სისტემებზე და თვითონ ქარხნებზე. ანუ ამ შემთხვევაში არა, პირიქით არის მოხმარება კლებულობს, მაგრამ თუმცა წელს საკმაოდ ესე ვთქვათ გენერაცია მას დაიკლო და საკმაოდ შრალი წელი იყო და ესე ვთქვათ ზოგადად ჰიდროლოგიის კუთხით ამ შრალი წელიდან გამომდინარე გენერაცია საკმაოდ მოიკლო, მაგრამ მოხმარებას კლებულობს. ეხლა ამ პერიოდში ესე ვთქვათ შეიძლება ამან ეს ერთი მეორეს დაეხმარა. ეხლა ამ შრალი წელის განმავლობაში პირობებში რო ყოფილიყო ის მატება, როგორც იყო წინასწლების ტენდენცია გაგრძელებული იყო, ვერაც უფრო სავალალო სიტუაციაში ჩავარდებოდა. თუმცა ეხლაც მაინც გვიწევს იმპორტი, ეხლაც ფოსადგურები ჩართულია ამ წუთას, ისა რა ქვია, იმპორტირება მიმდინარეობს ყველა მხრიდან, ესე ვთქვათ, სომხეთის მხრიდანაც, რუსეთის მხრიდანაც, აზერბაიჯანის მხრიდანაც და ესე ვთქვათ, ეს ფული მიდის მეზობელი ქვეყნების ეკონომიკაში, იმის მაგივრად, რომ საკუთარ ქვეყანაში ჩვენ გავაკეთოთ ამის ინვესტირება. ანუ რას ნიშნავს საკუთარ ქვეყანაში ინვესტირება ამ ფულის? ეს ნიშნავს სამუშაო ადგილებს, ეს ნიშნავს გადასახადების მატებას, ეს ნიშნავს ინფრასტრუქტურის განვითარებას, ინფრასტრუქტურის და წინაპირობის შექმნას, რომ ტურისტული ინფრასტრუქტურა განვითარდეს და ასე შემდეგ. აქ საუბარი უნდა კონდეს არა გაკეთება, არ გაკეთებაზე, უნდა იყოს უკეთესად გაკეთებაზე საუბარი და უფრო კონსტრუქციული შენიშვნები უნდა იყოს და ამ კონსტრუქციული შენიშვნებისთვის ჩვენ მზათავარ და იმისათვისაც კი რომ სტანდარტები უფრო და უფრო მაღლა ავწიოთ. მიუხედავად იმისა, რომ მეორე მხრივ სხვათა შორის სახელმწიფო უფრო და უფრო დაბლაწევს იმ გარანტირებული შესყიდვის ტარიფებს, ვიდრე თქვა აქამდე იყო და აქედან გამომდინარე საკმაოდ მაგხრივად ფინანსურადაც საკმაოდ რთული ხდება პროექტების განხორციელება და ავიც ფაქტიურად უკვე ნელ-ნელა ჩიხში შედის ინდუსტრია.
ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი, დრო რომ დაგვითმეთ და გემშვიდობებით. მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ მთავარის კითხვებს განათლებადი ენერგიის ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი გიორგი აბრამიშვილი პასუხობდა. საინფორმაციო პროგრამა მთავარი სპეციალურ გამოშვებას თბილისის სტუდია განაგრძობს, მე კი ჟურნალისტი თამუნა გვილავა, ხვალამდე გემშვიდობებით. მადლობა რომ გვიყურებთ. ნახვამდის. გიერსებით თბილისის სტუდიიდან. რეინფიცირების პირველი დადასტურებული შემთხვევა საქართველოში. ერთ-ერთ პაციენტზე, რომელზეც ჩვენ გუშინ გიყვებოდით, სხვადასხვა დამოუკიდებელი წყაროს მხრიდან სამწუხაროდ ჩვენ დაგვიდასტურდა კორონავირუსით ხელახალი ინფიცირება. 50 წელს ზემოთ ასაკის მამაკაცმა პირველად კორონავირუსი მარტში დაამარცხა. ხელახალი ინფიცირება მას დღეს დაუდგინდა, თუმცა დახმარებას რამდენიმე დღე არ საჭიროებდა. მისი მიღება სპეციალურ კლინიკაში სწორედ იმის გამო ჭირდა, რომ რეინფიცირებას კლინიკურად გამოხატული სიმპტომების მიუხედავად რთულად იჯერებდნენ. გუშინ მედიასთან რეინფიცირების შემთხვევები კატეგორიულად გამორიცხა ამირან გამყრელიძემ და პაატა იმნაძემაც. ქართველი ეპიდემიოლოგების გარკვეული ნაწილი აქამდე იზიარებდა მოსაზრებას, რომ კორონავირუსის გადატანის შემდეგ იმუნიტეტი დაახლოებით 1 წლამდე პერიოდით მაინც ნარჩუნდებოდა. მოგვიანებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ვეცდებით დაუკავშირდეთ რეინფიცირებული პაციენტის უშუალო მკურნალ ექიმ ინფექციონისტს, რომელიც ამ წუთებში პაციენტის მკურნალობის გეგმის შედგენით არის დაკავებული. როგორ მოიპარა გრინჩმა, ანუ კორონამ შობა ახალი წელი. შესაძლოა თქვენს გაგახსენდათ ეს ფილმი დღეს გამოცხადებული ახალი შეზღუდვების ფონზე, რომელიც იანვრის ბოლომდე გაგრძელდება და შემსუბუქდება მხოლოდ ახალი წლის და შობის ღამეს. წერტილოვანი და მოკლევადიანი, ასე უწოდა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა დაწესებულ შეზღუდვებს. თქვენ ახლა ამ შეზღუდვებს ჩვენს ეკრანზეც ხედავთ. ნახოთ ამონარიდები პრემიერ-მინისტრის გამოსვლიდან, თუ რა იზღუდება და რა არის ნებადართული. 28 ნოემბრიდან 24 დეკემბრის ჩათვლით. ქვეყნის 8 დიდ ქალაქში, ისეთებში როგორიც არის თბილისი, ბათუმი, ქუთაისი, ზუგდიდი, ფოთი, გორი, რუსთავი და თელავი. ასევე ხაზგასმით აღნიშნავ სათხილამურო კურორტებზე, როგორიც არის ბაკურიანი, გუდაური, მესტია და გოდერძი. ყველა სახის ბაზრობები გადადიან მიტანის სერვისებზე, ონლაინ დისტანციურ მუშაობებზე. ყველა სახის სავაჭრო ობიექტები გადადიან ონლაინ დისტანციურ მუშაობებზე. შეჩერდება მუნიციპალური და საქალაქთაშორისო ტრანსპორტი. ეს არის ის ძირითადი შეზღუდვები, რაც წესდება. ამ პერიოდში, იგივე პერიოდში შეზღუდვებს ამ პერიოდში შეზღუდვების დაუბრუნდები, რამე თუ ამას მინდა ყურადღება მიაქციოთ, რომ მსგავსი იგივე ზუსტად შეზღუდვები იანვარშიც რაღაც პერიოდი გვექნება. ამ პერიოდში მუშაობას აგრძელებენ ყველანაირი შეზღუდვების გარეშე. აგრარული ბაზრობები და ბაზრები, სურსათის, რა თქმა უნდა, ზოომაღაზიები, ჰიგიენის საშუალების მაღაზიები, აფთიაქები, ბანკები, ყველა სახის სამრეწველო წარმოებები, ყველა სახის მშენებლობები, რა თქმა უნდა, ყველა სახის სისტემური ორგანიზაციები, როგორიც არის წყლის, დენის, გაზის მომარაგება. საქართველოს მთავრობის და ასევე ეპიდემიოლოგების მკაცრი რეკომენდაცია, რაც შეიძლება მაქსიმალურად ვეცადოთ 70 წელს ზემოთ ადამიანები მაქსიმალურად შეძლების და გვარად დავტოვოთ სახლში. ვერც ერთ შემთხვევაში გვერდს ვერ აუვლიდით და ვერ დავიწყებდით საახალწლო დღესასწაულებს პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების და ჩვენი მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე, თუმცა ასევე უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩვენი ეკონომიკის ინტერესებიდან გამომდინარეც. ამიტომ 24 დეკემბრიდან 2 იანვრის ჩათვლით ზემოთ აღნიშნულ 8 ქალაქში იხსნება ყველა სახის შეზღუდვა. შესაბამისად, ბაზრობები, სავაჭრო ცენტრები, სავაჭრო მოლები, ეს ყველაფერი მუშაობს ჩვეულ რეჟიმში, თუმცა უმკაცრესად იქნება გაკონტროლებული უსაფრთხოების, ეპიდემიოლოგიური უსაფრთხოების ის ნორმები, რომელიც არის დადგენილი ჯანდაცვის სისტემის მიერ. წერტილოვანია თუ მძიმოვანი დაწესებული შეზღუდვები, ამის გარკვევას ჩვენ დარგის ექსპერტებთან მოგვიანებით შევეცდებით. ეკონომიკური წნეხის შესამსუბუქებლად კი უწყებაჩორისმა საბჭომ გადაწყვიტა პირველი ლოკდაუნის დროს გამოყენებული სოციალური მიზნობრივი დახმარებები კვლავ გაიმეოროს, როგორიცაა მაგალითად თვითდასაქმებულებისთვის სესხის გადავადება და ფულადი დახმარების გამოყოფა. ნახოთ სინქრონი. ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს ამ ხალხის აღრიცხვა იმ კომპანიებთან ერთად, რომლებთანაც ისინი არიან დასაქმებული და ამ 300 ლარიანი დახმარების გარდა, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიღებთ
იმ ვალდებულებას, რომ თითოეულ იმ ადამიანს, რომელსაც გააჩნია საბანკო სესხი, ჩვენ მიზნობრივად ამ სფეროდან, ამ სექტორში დასაქმებულს ჩვენ მიზნობრივად მივხმარებით, სახელმწიფო მიეხმარება სესხის გადავადებაში. ამჯერად იქიდან გამომდინარე, რომ დავიწროებულია სფერო, რომლის მიმართაც იქნება მიმართული ეს დახმარება, ვფიქრობთ, რომ იქნება დაახლოებით ამის ნახევარი, სადღაც 100-120.000 ბენეფიციარი. როგორც უკვე აღნიშნეთ, პრემიერ-მინისტრმა დღეს წარმოდგენილ შეზღუდვებს უწოდა მოკლევადიანი გეგმა და შეიძლება სწორედ პრობლემაც ამაშია, რომ ჩვენ ვერ ვხედავთ გრძელვადიან გეგმას. 100-ია თუ არა და სწორია თუ არა ჩვენი აღქმა, ამას დავაზუსტებთ საზოგადოებასა და ბანკების დამფუძნებელთან ბატონ გიორგი კაპულაძესთან. გიორგი, მოგესალმებით. კითხვა სწორედ ამაში მდგომარეობს. გვინდა მოკლედ მაინც შევაფასოთ, როგორი იყო დღეს წარმოდგენილი შეზღუდვები და რამდენად ვხედავთ ჩვენ გრძელვადიან გათვლებს ზოგადად. მაგალითად, მესამე ტალღისთვის რამდენად ვემზადებით. სალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ხო, გრძელვადიანი გეგმა სამწუხაროდ ისევ არ ჩანს, ისევე როგორც გაზაფხულზე საუბარია მხოლოდ სოციალურ დახმარებებზე, რომელსაც რაღაც წერტილოვნა როგორც უყვართ თავრობას მიიღებენ ადამიანები, რომელიც რა თქმა უნდა არ იქნება საკმარისი, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა გადაიტანეს ძალიან რთული გაზაფხული და ზაფხული, ანუ რაღაცა მცირე პერიოდი იყო, როდესაც ნახევარი დადვირთვით პრინციპში ეს სექტორები ამუშავდა და ახლა ისევ კეტავენ თან მე მგონი ჯერჯერობით მხოლოდ რაღაც განუსაზღვრელი ვადით, ანუ გრძელვადიანი იქნება ჩაკეტვა, თუმცა გეგმა გრძელვადიანი არ არსებობს. ძალიან უხეში გათვლებით ეს მხოლოდ დეკემბერში ჩვენს ეკონომიკას სადღაც 500-600 მილიონი ლარის დანაკლის მისცემს, რაც ძალიან დიდი რიცხვია ჩვენი ეკონომიკისთვის, ანუ მარტივად რო ავიღოთ პირობითად აპრილში დაახლოებით როგორი ეკონომიკური ვარდნაც იყო, იმის შერბილებული სცენარი რო გადმოვიტანოთ დეკემბერზე, რომელიც ისედაც აქტიურია ზოგადად დეკემბერი მოგეხსენებათ ეკონომიკურად, დაახლოებით იგივე სცენარით 500-600 მილიონიანი ზარალი იქნება ქვეყნის ეკონომიკისთვის. ძალიან საინტერესოა როგორ აპირებს მთლიანობაში არა მხოლოდ ამ ზარალის, არამედ იმ ეკონომიკური ვარდნიდან ამოსვლას ქვეყანა შემდეგ წლებში 2021 რო რთული იქნება, ეს უკვე გახარიამაც აღიარა და 2021 წლისთვისაც რაღაც ეკონომიკური გეგმა ან პროგრამა როგორ აპირებს ზოგადად. თუმცა გიორგი, დღეს უკაცრავად პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ყველა პროგნოზით, მათ შორის საგარეო პროგნოზით ელოდება, რომ პოსტ-კორონა პერიოდში საქართველოს ყველაზე აღმავალი ეკონომიკა ექნება. თქვენ თუ გაქვთ ამგვარი პროგნოზის გაკეთების საფუძველი? წინასაარჩევნო დაპირებას ავიჯღე და მიუხედავად იმისა, რომ არჩევნები უკვე ჩავლილია, სამწუხაროდ წელს ვარდნა გვექნება უფრო დიდი ვიდრე მოსალოდნელი იყო, ანუ დაახლოებით გავლა ჩვენ პესიმისტურ სცენარზე, შეიძლება ითქვას 6-დან 8%-მდე შეიძლება იყოს ძალიან უხეში გაცვლებით წლევანდელი ეკონომიკური ვარდნა, ანუ -6-დან 8% და მომავალ წელს საუბარია იმაზე, რომ ბიუჯეტი ახლა დაგეგმეს 4.3%-იან ვარდნაზე, ანუ 2019 წლის მაჩვენებელზე ჩვენ 2022 წელს თუ გავალთ, აი 2022 წლის ბოლოსთვის ამაზეა საუბარი და თან ყველაფერი ამასთან ერთად ჩვენ გავითვალისწინეთ, რომ ქვეყანა არა მხოლოდ ეკონომიკურ და ეპიდემიოლოგიურ, არამედ პოლიტიკური კრიზისის პირობებში იმყოფება და სანამ ეს პოლიტიკური კრიზისი არ დასრულდება, არანაირი სხვა კრიზისი არ დასრულდება ამ ქვეყანაში. მადლობა გიორგი, მოკლედ მინდა ბოლოს მაინც კითხოთ. დღეს ასევე ითქვა, რომ გეგმა, რომელიც წარმოადგენს, იყო დისკუსიის შედეგად და მხარეები ყავდათ ჩართული. რამდენად თქვენს ირგვლივაც რომ მიმოიხედოთ, რამდენად იყვნენ ჩართულნი გარედან ექსპერტები, ეკონომიკის ექსპერტები, საფინანსო დარგის ექსპერტები ამ თქვათ გეგმის შემუშავებაში, თქვენი ინფორმაციით და თქვენი შეფასებით. ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით ჩვენ ნახეთ, რომ ისინი ესაუბრებოდნენ იმ ადამიანებსაც, ვისაც გაზაფხულზე ტროლები და ბოტები შეუხსიეს, ეს ალბათ სურვილი იყო, რომ რაღაც პასუხისმგებლობის განაწილება მომხდარ იყო, რადგან მათმა ეპიდემიოლოგთა ჯგუფმა ფაქტობრივად დაკარგა ნდობა საზოგადოებაში, შესაბამისად მათ ჭირდებოდა რაღაც ახალი სახეები, რომლებსაც ვითომ აი ჯგუფს ვეკითხებით და მათი გადაწყვეტილება. გადაწყვეტილებას იღებს ქვეყნის პოლიტიკური ხელმძღვანელობა და არა ეპიდემიოლოგები ან დამოუკიდებელი ექსპერტები პირობითად. შესაბამისად კონსულტაცია ეკონომიკური ექსპერტებთან არის ჩვენთან არ ყოფილა და ეხლა შეიძლება თავის მაამებელი ექსპერტები ყავს თავრობას და შეიძლება მათთან სიამოვნებითაც საუბრობენ და ისინი თავს უკრავენ ყველაფერზე. თუმცა როცა არ არსებობს გრძელვადიანი ხედვა და როდესაც სამწუხაროდ ეს ჩაკეტვა წერტილობას არ ქმნიან, მაგრამ ფაქტობრივად სრული ჩაკეტვა ქვეყნის ეკონომიკის, ხო, გარდაუვალია უკვე. აქ უკვე სამსჯელოდ ბევრი არაფერია. მთავარი არის მიზეზები ვეძებოთ თუ აქამდე რატომ მივედით.
და ცოტა გავიხედოთ ალბათ მომავალში ზეც გვინდა თორე პრობლემებს და მისამართების საშუალება ხშირად აქვს მოგეხსენებათ ქართული ოცნების კავშირს. მადლობა გიორგი, მადლობა ესეთი შეფასებებისთვის. გემშვიდობები ჩვენ კი ვაგრძელებთ გამოშვებას. ეკონომიკური წინახის შესამსუბუქებლად საგადასახადო ბალანსის შესანარჩუნებლად და საბიუჯეტო ფინანსური სახსრების უზრუნველსაყოფად ევროკომისიამ ევროკავშირის სახელით მაკროსაფინანსო დახმარების პროგრამის ფარგლებში საქართველოს 100 მილიონი ევრო გამოუყო. შესაბამისი განცხადების ქვემოთ კომენტარებში სოციალურ ქსელში მოსახლეობა, საქართველოს მოსახლეობა ევროკავშირს მადლობას უხდის და გამოყოფილი დახმარების მიზნობრივ კონტროლს თხოვს. დახმარება საქართველოსთან ერთად გამოყოფილია მოლდოვასთვის 50 მილიონის და იორდანისთვის 250 მილიონის ოდენობით. ახალი წლისთვის ევროკავშირის მხრიდან ჩვენი ქვეყნისთვის ეს მართლაც დიდი საჩუქარია. საახალწლო საჩუქრების არსი სხვაგვარად ესმით ადგილობრივ თვითმმართველობებში, სადაც მიუხედავად სეკვესტრირებული ბიუჯეტისა და გადაადგილების შეზღუდვისა ღამის საათებში, ფული საახალწლო განათებებში არ ენანებათ. ჩვენი ჟურნალისტი ეცადა მოეკვია რა ტენდერებია გამოცხადებული ამ მხრივ. ნახოთ რეპორტაჟი. საახალწლო განათებების ნახვა დიდ ქალაქებში მხოლოდ 31 დეკემბრისა და 6 იანვრის ღამის საათებში იქნება შესაძლებელი, რადგან 21 საათის შემდეგ გადაადგილება იზღუდება. მაგრამ მიუხედავად ამისა და მიუხედავად სეკვესტრირებული 2020 წლის ბიუჯეტისა, საახალწლო სამზადისში მერიებს თანხა როგორც ჩანს არ ენანებათ. ქუთაისმა შარშანდელთან შედარებით საახალწლო ხარჯი მთელი 53000 ლარით გაზარდა. ქალაქმა შარშან 100000 ლარი დახარჯა. წელს უფრო მონდომებულია და 153000 ლარის დახარჯვას გეგმავს. ქუთგანათებამ საახალწლო ქუჩების გასანათებლად ტენდერი მიმდინარე წლის 11 ნოემბერს გამოაცხადა. რატომ გაზარდეს საახალწლო ხარჯი პანდემიის პირობებში? არაერთი მცდელობის მიუხედავად მერიაში საკითხზე კომენტარს არ აკეთებენ. ოპოზიციის წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ საგარეო ვალის გაზრდისა და ბიუჯეტის შემცირების პარალელურად მსგავსი ხარჯების გაღება გაუმართლებელია. ამ ფონზე, როდესაც კრიზისია და ჩვენ მოქალაქეებს ვეუბნებით, რომ სხვადასხვა მიმართულებით უნდა შევამციროთ, ეს შეეხო ინფრასტრუქტურულ პროექტებს ეს შემცირება, შეეხო რაღაც ნაწილში იმ ხარჯებს, რომელიც უშუალოდ მოქალაქეების კეთილდღეობაზე იყო ორიენტირებული, სამაგიეროდ ეს ხარჯი ამის შემცირება არ შეხებია მაგალითად ადმინისტრაციულ ხარჯებს. არ შეხებია საერთოდ სახელმწიფო ფონდს და დღეს ქუთაისში 38 მილიონ ლარზე მეტი იხარჯება აიტებში, შეფესეებში და ზუსტად ეს ხარჯი თქვენასაც ამბობთ საახალწლო განათებებით სამწუხაროდ არის ამის გაგრძელება, ესეთი უაზრო ხარჯები სამწუხაროდ არსებულ ბიუჯეტში ძალიან ბევრია. შარშანდელის მსგავსად წელსაც 100000 ლარის დახარჯვას გეგმავენ გორში. პანდემიის პირობებში როგორც ჩანს მერიამ ამ ხარჯის შემცირება საჭიროდ არ ჩათვალა. თუმცა მოსახლეობა მიუხედავად ხარჯისა, საახალწლო განათებაში სხვაობას ვერ შეამჩნევს. წინა წლისგან განსხვავებით მერიამ მხოლოდ მანათობელი ბურთისა და დეკორატიული სანტის დამატების გადაწყვეტილება მიიღო. ლოლოები, ვარსკვლავები და დედალმამალი როგორც ჩანს უცვლელი რეკვიზიტია და ორივე წლის სატენდერო დოკუმენტაციაში გვხვდება. ვეცადეთ მოსახლეობა გაგვეხალისებინა. ამიტომ არ შეგვიმცირებია ეს თანხა, ამბობს გორის მერიის წარმომადგენელი ჩვენთან საუბრისას. შეზღუდვების არსებობის შემთხვევაში კი მისივე თქმით, მოსახლეობას მორთული ქუჩების ნახვა 10 საათამდეც შეეძლებათ. მუნიციპალიტეტმა არ ჩათვალა მიზანშეწონილად, რომ ეს თანხა შემცირებულიყო იმის გათვალისწინებით, რომ ყოველ წელს არის მოსახლეობისგან მოთხოვნა და ელოდება მოსახლეობა გაცეს განათებულ და ლამაზ ქალაქს. თუ არ მოიხსნება კი ეს სილამაზე 10 საათამდე შეიძლება ისიამოვნოს ადამიანმა და მიიღოს ეს სიამოვნება, რომ ქალაქი იქნება განათებული. ხმაურიანი განხილვა სოციალურ ქსელში და პეტიციების ინიცირება მოჰყვა თბილისის მერიის გადაწყვეტილებასაც. მერიამ საახალწლოდ 2.7 მილიონი ლარი დახარჯა. წელს კი 616000 ლარის ხარჯის გადაწყვეტილება მიიღო. აქედან დაახლოებით 104000 შარშან მილიონ ლარად შესყიდული ნაძვის ხის გადაკეთებას მოხმარდება. დიდ ქალაქში გამოცხადებული კომენდანტის საათი და 10 საათის მერე ფიზიკურად არავინ გარეთ არ გადის იმისთვის რომ ნახონ ეს საახალწლო განათებები და ვისთვის კეთდება ეს განათებები ესეც
ძალიან საინტერესოა, რისთვის იხარჯება ამდენი ფული, თუ მაინც ვერ შევძლებთ, რომ ნახოთ ახალ წლამდე რა ხდება გარეთ. 2020 წლის ნოემბერში უკვე დახარჯული აქვს 615,000 ლარი, მე მგონი ამ საახალწლო განათებებში და სხვადასხვა სამუშაოს შესაძლებლად. ეს თანხა უკვე გადახდილია. საახალწლოდ ახალი განათებების შესაძენად სამზადისი დაიწყეს სხვა ქალაქებშიც. მაგალითად 25,000 ლარის დახარჯვას გეგმავენ ზესტაფონში. ახალციხის მუნიციპალიტეტის მერია საახალწლოდ გარე განათების აქსესუარების შესაძენად 19,130 ლარის გამოყოფას გეგმავს. თბილისის სტუდიის ჩართვის ბოლო წუთებში ინფორმაცია უცხოური მედიიდან, რომელიც ფიქრობ არ გაგიკვირდებათ. დედის რძე შესაძლოა SARS-CoV-2 ინფექციის საწინააღმდეგო ძლიერ ანტისხეულებს შეიცავდეს. ამის შესახებ სამეცნიერო ჟურნალი Science წერს. გამოცემის თანახმად ვირუსის საწინააღმდეგო ანტისხეულების გამოვლენა დედის რძეში მიუთითებს იმაზე, რომ დედები შეიძლება ვირუსულ იმუნიტეტს გადასცემენ საკუთარ ჩვილებს. რაც მართალი გითხრათ, ბუნებრივია. თბილისის სტუდია ამით გემშვიდობებათ. ჩვენ ხვალ შევხვდებით ერთმანეთს.